სასამართლომ სიტყვერი შენიშვნა გამოუცხადა ლუკა კინწორაშვილს, რომელიც პოლიციას უმიზეზო დაკავებაში ადანაშაულებდა. პოლიცია 30 წლის ახალგაზრდა სამართალდამცველის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას ედავებოდა. კინწორაშვილი ამ ნაწილში გაამართლეს, თუმცა დარღვევა დაადგინეს პოლიციელი შეურაცყოფის გამო. საქმის გამოძიება სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში გაგრძელდება, სადაც კინწორაშვილმა ჩვენება უკვე მისცა. ირაკლი ბახტაძე ისაუბრებს ამ თემაზე. გისმენ ირაკლი. რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს თბილისის საქალაქო სასამართლოს დღეს 30 წლის მამაკაცი, რომელიც ამტკიცებდა, რომ პოლიციელებმა მასზე იძალადეს გაამართლა საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ. მოსამართლემ გაითვალისწინა სრულად ახალგაზრდა მამაკაცის პოზიცია და შესაბამისად ის უდანაშაულოცნო. შინაგან საქმეთა სამინისტრო 30 წლამდე მამაკაცს იდავებოდა პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობას, თუმცა საქალაქო სასამართლომ ამ ნაწილში ის უდანაშაულოცნო მხოლოდ ერთადერთი ნაწილი, რაზეც სასამართლომ მას სიტყვიერი გაფრთხილება მისცა, ეს იყო პოლიციელისთვის სიტყვიერი შეურაცხყოფა. დღეს ხტომათა დარბაზში ბუნებრივია იმყოფებოდნენ ის სამართალდამცველებიც, რომელსაც მამაკაცი ადანაშაულებდა ძალადობაში, თუმცა პოლიციელები ბუნებრივია გამორიცხავდნენ იმ ფაქტს, რომ რაიმე სახის ძალადობას ჰქონდა ადგილი, თუმცა ლუკა ამტკიცებს იმას, რომ რამდენიმე დღის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა ის ქუჩაში გააჩერეს გადამოწმების მიზნით, მათ არ ეკეთათ ბუნებრივია ვიდეოკამერები და შესაბამისად ძალადობრივ ფაქტების გადაღება თავად 30 წლის მამაკაც მასცა და როდესაც უკვე პოლიციელებმა ლუკა კინწურაშვილის მტკიცებით მასზე იძალადეს, ამის შემდგომ ის დააკავეს და რამდენიმე დღის განმავლობაში ის იმყოფებოდა დროებითი მოთავსების იზოლატორში. ამ საქმეს ასევე იძიებს სპეციალური საგამოძიებო სამსახური და შესაბამისად სწორედ ამ უწყებამ უნდა დაადგინოს ახლა იყო თუ არა სამსახურეობრივ უფლებამოსილების გადამეტება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მხრიდან. მასია მოვაწმევაწოდე. იყო დაკითხვაზე ორი ადამიანი, რომელმაც ერთმანეთს ცოტათი განსხვავებული ჩვენებები მისცეს და დროში იყვნენ სრულად არცდენილები. ერთი ადამიანი ამბობდა, რომ ეს ყველაფერი სამწუთის მანძილზე მიმდინარეობდა და მეორე ადამიანი ამბობდა, რომ 20 წუთამდე გრძელდებოდა ეს ყველაფერი. მოსამართლის გადაწყვეტილებას ცემ პატივს და მეთახმები ყოველთვის. ეს პოლიციელები იტყუებოდნენ ამ ეტაპზეც, რომ თითქოს მე გადავაადგილდებოდი, თითქოს მე მათ არ წავუდგინე ID ბარათი. ეს იყო სრული სიცრუე და თვითონვე აიხლართნენ თავიანთ ტყუილებში, იმიტომ რომ ალბათ არ არის მარტივი მცდარი ინფორმაციის დამახსოვრება, თუმცა მე დეტალურად ყველა დეტალი მახსოვს, იმიტომ რომ მე არ მჭირდება არაფრის მოტყუება და სიმართლე არის ძალიან მარტივი დასამახსოვრებელი. და ისინი აი ხართმენ საკუთარ ტყუილებში, რასაც მოსამართლე ძალიან მარტივად და მალევე მიუხვდა მათ. მოსამართლემ სწორედ ეს განმარტა, რომ იქიდან გამომდინარე, რომ 2 წუთი იქნებოდა კომუნიკაცია თუ 3 წუთი, როდესაც მისი იდენტიფიცირება ლუკა კინწურაშვილის მიერ წარდგენილი პირადობის მოწმობით შესაძლებელი გახდა, კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობა აღარ არსებობდა და ამ საფუძვლით დაკავება შესაბამისად იყო არა მიზანშეწონილი, თუმცა დაკავების კანონიერება ცალკე განხილვის საგანია. საგამოძიებო სამსახურს, როგორც გითხარით, მიმართეთ ჩვენ 4 დღის წინ, შესაბამისად ის პირები ახალი ალბათობით გამოიკითხებიან, ვინც მის დაკავებაში მონაწილეობდა და დღევანდელი სასამართლოსგან განსხვავებით ეს იყო 4 პირი, იქნება 4 პირი, თუმცა როგორც გითხარით მხოლოდ ერთი მოწმე პოლიციელის ჩვენებაც კი საკმარისი არის ხოლმე იმისთვის, რომ მოხდეს პირის პასუხისგებაში მიცემა. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში გამოკითხვაზე იყავით? გავეც უკვე მაგაზე პასუხი. იყავით თუ არ იყავით? მაგაზე ერთ ჩანაწერები პოლიციის განყოფილებაში არის, სადაც სავარაუდოდ ამ მამაკაცზე სამართალდამცველებმა იძალადეს. ყველაფერს გაიგებთ სასამართლოზე, გაიგებთ ყველაფერს. აი რა რის თქმას აპირებს? გაიგებთ. თქვენ ხომ მონაწილეობთ ამ პროცესში? სამჯერ კი მასწავლეთ. ვინ სამ გაიგებს თავად რამდენიც, გაიგებს ხისაბეთ გამოსვლაზე, გაიგებს ყველაფერს. სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა ლუკა კინწურაშვილი რამდენიმე დღის წინ გამოკითხა და შესაბამისად ახლა კაცეტაძის უწყების გამომძლებებს აქვთ ლუკა კინწურაშვილის მიერ მიცემული ჩვენება. ჯერჯერობით უცნობია საგამოძიებო უწყებაში დაიბარეს თუ არა ის პოლიციელები, რომლებმაც სავარაუდოდ იძალადეს ლუკა კინწურაშვილზე.